შელაპარაკება, რომელიც ჩანთის როლი დასრულდა ჭიდაობის ფედერაციაში აღმასრულებელი კომისიის ხდომა ექსცესებით მიმდინარეობდა. შეხვედრა დაწყებისთანავე დატოვა ოლიმპიურმა ჩემპიონმა და ვეტერანმა მოჭიდავე რომან რურუამ. მისი თქმით, პროტესტი იმ ფაქტს უკავშირდება, რომ ფედერაციის ხელმძღვანელობამ მას მოსკოვისგან მიღებული მოსაწვევი არ გადასცა. მოსკოვში 4-ის ოლიმპიურ ჩემპიონს საპატიო ჯილდო უნდა მიეღო. ცოტა ხნის შემდეგ კი ერთმანეთს ლუკა კურტანიძე და დავით გობეჯიშვილი დაუპირისპირდნენ. ინციდენტი იმით დასრულდა, რომ გობეჯიშვილმა კურტანიძეს ჩანთა ესროლა. დეტალებს ნახეთ სიუჟეტში. David Gobejishvilsa da Luka Kurtanidze shoris dapirispireba ჭიდაობის ფედერაციის აღმასკომის ხდომაზე მოხდა. Შელაპარაკება ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეების ნაკრების შედეგებზე საუბრისას დაიწყო. თუმცა ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან დაპირისპირების მიზეზებზე საუბარი არც ერთმა მათგანმა არ ისურვა. Arafeli moçidaveri vart da sportul mașina imata. ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი კახაგეწაძე ამბობს, რომ ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტსა და ჭიდაობის ნაკრების ყოფილ წევრ შორის კამათი ლუკა კურტანიძის პროვოკაციულმა გამონათქვამებმა გამოიწვია. კურტანიძე იყო პროვოკაციულად განწყობილი, მაქსიმალურად უჩქიკინებდა ჩვენ ოლიმპიურ ჩემპიონს, რაც მან ვერ აპატია და ვერ მოითქინა. ესეთი ინციდენტები ჭიდაობის ოჯახში რა ხდება ხოლმე, იმიტომ რომ მებრძოლი ხალხია და მხურვალეები არიან, ასე რომ არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა. ჭიდაობის ფედერაციის აღმასკომის ხდომა, რომელიც ინციდენტების თანხლებით მიმდინარეობდა, საქართველოს ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეების მსოფლიო ჩემპიონატზე მიღებულ შედეგს განიხილავდა. შედეგი კი მართლა წარასახარბიელო იყო, მხოლოდ გოშერიძის და დებიუტანტ ლევან ბერიანიძის ბრინჯაოს მედალი. ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე იენ აცლიშვილი ასეთი დისკუსიების არსებობას მიესალმება და შედეგს კატასტროფულს უწოდებს. შედეგებზე იყო საუბარი და შედეგები საკმაოდ კატასტროფული იყო. უნებრივია, გამოსვლა მსოფლიო ჩემპიონატზე მე შევაფასე როგორც ადამიანყოფილებელი, ძალიან სერიოზული საუბარი იყო, ყველამ გამოთქვა თავისი აზრი. მე ძალიან მოხარული ვარ ესეთი პოლემიკის, იმიტომ აი პოლემიკით შეიძლება ჩვენ ძალიან ბევრი კარგი დავსახოთ, ახალი გზები დაისახოს. დავით გობეჯიშვილისა და ლუკა კურტანიძის ინციდენტის ხდომის მსვლელობის დროს ერთადერთი არ ყოფილა. ოლიმპიურმა ჩემპიონმა და ჭიდაობის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა რომან რურუამ ხდომაზე დაკავებული პოსტის დატოვების შესახებ განაცხადა. მიზეზად კი ის დაასახელა, რომ მოსკოვში ჩატარებულ მსოფლიო ჩემპიონატზე არ მიიწვიეს. ჭიდაობის ფედერაციაში რომან რურუას გადაწყვეტილების სხვა მიზეზებზეც საუბრობენ. მე ვიყავ ის ადამიანი, რომელიც მათ შევთავაზე რომან რურუას ყოფილიყო ვიცე-პრეზიდენტი და მოვიდა ის ვიცე-პრეზიდენტად, მაგრამ მან ეხლა ეს გადაწყვეტილება თვითონ გადაწყვიტა, რომ წავიდეს ფედერაციიდან და თავისუფალი ამ გადაწყვეტილებას ვერანაირად ჩვენ ხელს ვერ შეუშლი. მე პირადად არანაირი ინციდენტი არ მაქვს ბატონ რურუასთან, ბატონ რურუას აქვს ძველი დაპირისპირებები ჩვენი ფედერაციის წევრებთან, იგივე ოლიმპიურ ჩემპიონებთან და მსოფლიო ჩემპიონებთან, რაც მან გადაიტანა ეხა აქ გლობალურად ჩვენს ხდომაზე. მოწვევა ნამდვილად იყო ჩამოსული მასზე, როგორც ოლიმპიურ ჩემპიონზე, რომელმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა როგორც ოლიმპიურმა ჩემპიონმა ჭიდაობის სახეობაში, მაგრამ მიუხედავად ჩვენი ყველანაირი მცდელობისა, რომ დავკავშირებოდით მას და მოგვეძებნა, დაახლოებით ერთი თვის წინ იყო ეს მოწვევა ჩამოსული და ერთი თვის განმავლობაში მე პირადად უკავშირდებოდი მას მობილურით და არ პასუხობდა, ასევე დავალე გოგოებს და ის არცერთ ფედერაციის ნომერს არ პასუხობდა. აღმასკომმა ხდომა დაპირისპირების შემდეგაც განაგრძო და ნაკრებში არსებულ ამჟამინდელ მდგომარეობაზე სიმსჯელა. აზრთა სხვადასხვაობა იყო მსოფლიო ჩემპიონატისთვის მოსამზადებელ პერიოდთან დაკავშირებით. შენიშვნები მიიღო ნაკრების მწვრთნელმა ბეგი დარჩიამაც, თუმცა ის ამბობს, რომ ჩემპიონატზე ნაკრების წარუმატებლობას ობიექტური მიზეზი ჰქონდა. მივიღე გავრცელება, ბევრი რამ გამოსასწორებელია და ამას მთლიანმა გუნდმა ერთად უნდა ვეცადოთ, რომ ის ნაკლოვანები რაც არის ამჟამად უნდა აღმოიფხვას. მოჭიდავეებს წვრთნელს არ შეუცვლიან. ბეგი დარჩია ჯერჯერობით პოსტზე რჩება. მისი საკითხი ევროპის მომავალ ჩემპიონატზე მიღებული შედეგის მიხედვით გაირკვევა. ეს ჩემპიონატი ახლა ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეთა ნაკრების წვრთნელისთვის გადამწყვეტია. საქართველოს ძიუდოს ეროვნულ ნაკრებს სოსო ლიპარტელიანი უხელმძღვანელებს. მან ამირან ტოტიკაშვილი შეცვალა, რომელმაც თანამდებობა რამდენიმე ხნის წინ დატოვა. ლიპარტელიანს ძიუდოს ფედერაციის აღმასრულებელი კომიტეტის წევრებმა სრული ნდობა გამოუცხადეს და ერთხმად აირჩიეს. დღესვე ძიუდოს ფედერაციის აღმასრულებელმა კომიტეტმა ოფიციალურად დააკმაყოფილა ფედერაციის პრეზიდენტის დილარ ხაბულიანის განცხადება გადადგომის შესახებ. ფედერაციის ახალ პრეზიდენტს წლის ბოლომდე აირჩევენ.
ერთხა დამიჭერეს ხარი და ვცდილობდა ეს დიდი პასუხისგებლობა არის და რა თქმა უნდა გავამართლებ ყველანაირად პრესები, რომ ეს დიდი შედეგები, რაც იყო აქამდე ძიუდოში, ეს დაუბრუნო ღირსება ქართულ ძიუდოში. ცვლილებები იქნება ალბათ უფრო ახალგაზრდებზე ავიღებ აქცენტს, იქნება მე განვაცხადე კიდევაც შეეძლო ვარჯიშების სტილი. Ubralo dres იყო ბატონი თემურ ხუბულური არის ვიცე-პრეზიდენტი იქნება როგორც ახალგაზრდებში ჩემთან როგორც კონსულტანტი იქნება იყო ახალგაზრდა ახალგაზრდებში ჩემი ადგილი რომელიც განთავისუფლდა და დაიკავა გიორგი გუგავამ აღმასკომმა დაამტკიცა მთავარი მწვრთნელის პოსტზე სოსოლი პარტელიანი სხვა კანდიდატურა არ იყო იცით რომ ბატონი სოსო იყო ახალგაზრდურის ნაკრების მთავარი მწვრთნელი და გამომდინარე მისი ბოლო შედეგებიდან იმ მუშაო პროცესიდან რაც მან გაიარა ამ წლებში ფაქტიურად უალტერნატივო იყო და ერთსლოვანი იყო გადაწყვეტილება. მე ვთვლი რომ ის არის ძალიან კარგი მწვრთნელი, მან დაამტკიცა თავისი უკვე ეხლანდელი ის რამდენიმე თვეა ჯერ მუშაობდა ახალგაზრდულ ნაკრებში და უკვე ისე წარმატება იყო რომელიც ძალიან ბევრ წუთს შეშურდება ორი ოქროს და ერთი ვერცხლის მედალია იყო მან ახალგაზრდულ ევროპის ჩემპიონატზე აქედან გამომდინარე საკმაოდ ლოიკურად მიმაჩნია და დარწმუნებული ვარ რომ ის შეძლებს ძალიან ბევრი წარმატების მიღწევას ოპოზიციის ბრალდებები და ხელისუფლების პასუხები ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორი ახალი კონსტიტუციის პროექტის საჯარო განხილვის გაგრძელებას ითხოვს, ხოლო პარლამენტის იურიდიული კომიტეტი მიღებული შენიშვნებისა და რეკომენდაციების მოსმენას ხვალიდან დაიწყებს და მათ გათვალისწინებაზეც იმსჯელებს. დეტალებს ხათუნა ხვედელიძე გიამბობთ. Arasamtorobo organizatsiebis sakhamtsipo da sazogadoebrivi sakonstitutsio komisiebisa da politikuri partiebis tsarmomadgenlebi sakonstitutsio tsvlebebze mgvali magidis irgvliu 90-ze metkhans msjelobnen. Shekhodris pirveli natili konstitutsiuri reformis sajaro ganxilvis protsesis shepasebas daetmo. Qvelaze meti shenishna sajaro ganxilvis komisiis tsevrebma imis gamo miigres rom gansakhilveli periodi arasakmarisi igo. Ris gamot sazogadoebis didi natili sakonstitutsio tsvlebebs ver gaetsno. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებს რომ საჯარო სახალხო განხილვა ამ სიტყვის სახალხო დაუშვათ კოლმეურნეობები აღარ არის მაგრამ აი რაღაც სახალხო ხელოვნური შეკრებების დონეზე კი არ ჩატარებული იყო არამედ ამას ქონოდა საჯარო დისკუსიის სახე არაფერს მეც არ ველოდი და პრეტენზია უნდა ქონდეს მაშინ როდესაც ელი მეც და ის მეტი არ ხდება ეს არ არის ჩვეულებრივი რაღაც რიგითი მოვლენა ესა კონსტიტუციის ცვლილების პროექტი განხორციელებული ხელისუფლების მიერ იმ ხელისუფლების რომელმაც ამ წლების განმავლობაში თავისი ნების და ხედვის გარეშე შენობის შეღებვა არ დაუშვა და ახლა კონსტიტუციური ცვლილებებში თქვა ამ ხელა მნიშვნელობის მოვლენაში ხალხის მონაწილეობა და ეს ყველაფერი რომ იყო PR სტრატეგია ეს ყველასთვის მე მგონი ცნობილი და ნათელი იყო თავიდანვე ეს არ იყო განხილვები ეს იყო ნაციონალური პარტაქტივის შეხვედრები ხლა კოლმეურნეობები და ფაბრიკა ქარხნები აღარ არის უშათა კოლექტივებთან თუ ბატონებო უმრავლესობიდან არ გახსოვთ ეს შეგიძლიათ 78 წელს ნახოთ როგორ ხდებოდა გაზეთ კომუნისტში საკონსტიტუციო რეფორმაზე მშელობისთვის შეკრებილებმა ხელისუფლება საზოგადოების აზრის იგნორირებაში დაადანაშაულეს და პროექტის საპარლამენტო განხილვის გადადების საკითხი კიდევ ერთხელ დააყენეს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ოპოზიციური პარტიების ლიდერები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება ახალი კონსტიტუციის მიღებას დაჩქარებული წესით ცდილობს, და არც ვენეციის კომისიის დასკვნას და არც ქართული საზოგადოების შენიშვნებს არ იზიარებს. შეხვედრის მეორე ნაწილი სწორედ იმ შენიშვნებს დაეთმო, რომელიც მართულ გუნდსა და პროექტის ავტორებს დღემდე არ გაუთვალისწინებიათ. არსებობს სამი მოდელი ბატონო პავლე საპრეზიდენტო, ნახევრად საპრეზიდენტო და საპარლამენტო. ის მოდელი, რაც სახელმწიფო კომისიამ დადო, არის სადრეც თქვით გაუგებრობა, ორთავიანი მოდელი და ჩვენი პარტია თავისუფალი დემოკრატები ვეთანხმებით საზოგადოებრივ კომისიაში იმაში, რომ ეს არის საფრთხის შემცველი. ამ შემოთავაზებული ცვლილებების განხილვაც კი არის სრულიად უადგილო და ფუჭი. თუ საზოგადოება არ მივა იმ შეთანხმებამდე, რომელიც მერე უნდა ჩამოყალიბდეს კონსტიტუციური ცვლილებების პროექტში, ამ კონსტიტუციური ცვლილებების პროექტს გაკეთილშობილება, გაუმჯობესება და რედაქციული ცვლილებები არ უშველის.